რამდენიმე წუთი იმისათვის, რომ მიმართოთ თქვენს ამომრჩეველს. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მეგობრებო, ვესალმები ჩვენს ძვირფას თბილისელებს. დღეს 1 ოქტომბერია. დღე, როდესაც გაიმარჯვა საქართველო. ამ დღემ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ქართველ ხალხს აქვს ამბიცია იცხოვროს სახელმწიფოში, სადაც ღირსება, თავისუფლება და დემოკრატია არის დაცული. დღევანდელ დღეს მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენი პარტიის ქართული ოცნების შემქმნელს, ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც ჩვენი ქვეყნისთვის და პირადად ჩემთვის გარდამტეხ მომენტში მომცა პოლიტიკური საქმიანობის დაწყების შესაძლებლობა. თავისი ნდობით, ხარდაჭერითა და რჩევით ხელი შეუწყო სრულიად ახალ საქმეში ჩემს წარმატებას. ყველაფერს ვაკეთებ და გავაკეთებ იმისთვის, რომ მომავალშიც გავამართლო ის ნდობა, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა 2012 წელს გამომიცხადა. ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ გავამართლო ხალხის ნდობა, რომელიც 2012 წლიდან ყოველდღიურ მოტივაციასა და ენერგიას მაძლევს. ჯერა, რომ ჩვენი ქვეყნის განვითარება დგას შრომის მოყვარე, პროფესიონალი მოქალაქეების, ღირებულებებისა და პრინციპების ერთგული გუნდისა და პატრიოტი პოლიტიკოსების მხრებზე. ჩვენი მიზნები ნათელია, ჩვენი სულვირები აბსოლუტურად გულწრფელი. ამიტომ ვერანაირი დესტრუქცია და ღალატი ვერ მიაყენებს ზიანს იმ გზას, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ და გუნდმა აირჩია. ეს არის თავისუფალი, ევროპული, კეთილდღეობითა და სიცოცხლით სავსე საქართველო. დღეს კიდევ ერთხელ მინდა მივმართოთ თბილისს, ქალაქს, რომელიც თავადაა განახლებისა და სიცოცხლის სიმბოლო. ქალაქს, რომელსაც საკუთარი სტილი და გემოვნება აქვს. ქალაქს, სადაც ყველა დეტალს, ყველა წვრილმას უდიდეს ყურადღებას უთმობენ. ქალაქს, რომელიც თავად კარნახობს წესებს. თბილისს აქვს ჯანსაღი ამბიცია, კონდეს ღირსეული არჩევანი. 2017 წელს, როდესაც მე გავაკეთე ჩემი არჩევანი და გადავწყვიტე თბილისის მერად მეყარა კენჭი, ვიცოდი რამ ხელა პასუხისგებლობას ვიღებდი საკუთარ თავზე. გამვლილმა 4 წელიწადმა ეს პასუხისმგებლობა ჩემში ასჯერ მეტად გაზარდა. უამრავი გამოწვევა, პრობლემა დავძლიეთ, გადავდგით არაპოპულარული ნაბიჯებიც. მაგრამ შედეგი არის ის, რასაც ყველა ხედავს: განახლებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი, გამწვანებული თბილისი, რეაბილიტირებული პარკები და სკვერები, ახალი სპორტული მოედნები, ახალი სტანდარტებით აშენებული საბავშვო ბაღები, მოწესრიგებული მიწისქვეშა გადასასვლელები, გაცოცხლებული ისტორიული უბნები, ახალი გზები, განახლებული ინფრასტრუქტურა, სოციალური პროექტები, რომლებმაც ათასობით თბილისელის ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალა, სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები, საკუთრებაში გადაცემული წლების განმავლობაში დაუკანონებელი ქონებები, დაუსრულებელი მშენებლობებისგან გაწამებული ოჯახებისთვის პრობლემის მოგვარება და მრავალი სხვა. მეგობრებო, მე ვასრულებ ჩემს საარჩევნო კამპანიას და მინდა კიდევ ერთხელ გამოვხატო სიყვარული თბილისის მიმართ. ჩემი სპორტული კარიერის დროს ძალას და ენერგიას მატებდა სურვილი და ჟინი ჩემი პატარა ქვეყანა მესახელებინა, იტალიას, ევროპას, მსოფლიოს გაეგო, რომ საქართველოდან ვარ. ამის შემდეგ პოლიტიკური კარიერა დაიწყე ერთადერთი სურვილით, სამშობლოსთვის მემსახურა და ის სიყვარული, რაც როგორც სპორტსმენმა დავიმსახურე, როგორც ხალხის სამსახურში მყოფ პოლიტიკოს გამემყარებინა. რა არის ზოგადად ადამიანის ბედნიერება? საყვარელი ოჯახი, საინტერესო საქმე, როცა შენი ყოველდღიური შრომით, შენი ქმედებებით ადამიანებს აბედნიერებ. შედეგის დაფასება. როგორ მნიშვნელოვანია თქვენთვის ოჯახი და ყოველ მათ. შედეგის დაფასება და განვითარებისკენ, სრულყოფისკენ სწრაფვა. დიახ, მე თამამად შემიძლია თქვა, რომ ბედნიერი კაცი ვარ. ვამაყობ ჩემი ანუკით, ვხარობ ჩემი შვილებით.
ვარ ბედნიერი, რომ ყოველ დილას მიმეჩქარება სამსახურში. ჩემი თბილისის და თბილისელების სამსახურში. რა არჩევანი გვაქვს დღეს და რა სპირდებით თბილისს? ამ კითხვას ყველამ უნდა უპასუხოთ. მათაც, ვისაც განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები აქვს, ცხოვრობს ამ ქალაქში, ზრდის თავის შვილებს, თბილისშვილებს და საკუთარ მომავალს ამ საოცარ ქალაქს უკავშირებს. თბილისი ყველას ქალაქია და მის ბედზე გადაწყვეტილებაც ყველამ ერთად უნდა მივიღოთ. აქვე ვიტყვი, რომ როგორც მერმა მინდა მადლიერებით მოიხსენიო ჩემი წინამორბედების ყველა ის ნაბიჯი, რაც დადებითად აისახა დედაქალაქზე და თბილისელებზე. მეგობრებო, მთელი კამპანიის განმავლობაში ყველა შეხვედრისას მაქსიმალურად ვეცადე მომეყოლა ჩემი შემდგომი გეგმები. განმერცო ის პროექტები, რაც დავიწყეთ, ან რაც დამატებით უნდა განვახორციელოთ. მიხარო და თითეული ჩამორთმეული ხელი, მადლობის სიტყვა, იმედიენი შეძახილი, თუ კითხვები და რჩევები. მთელი გუნდი მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ საქმიანი თბილისის განვითარებაზე ორიენტირებული წინასაარჩევნო კამპანია გვეწარმოებინა. მიუხედავად კონკურენტების მიერ შექმნილი აგრესიითა და სიცრუით გაჯერებული ფონისა. დღეს თითეული თქვენგანის გადასაწყვეტია, როგორ ქალაქში გვინდა ვიცხოვროთ. ჩვენს მომავალს ყოველთვის ჩვენი არჩევანი განსაზღვრავს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით თავს უფლებას მივცემ კიდევ ერთხელ გთხოვოთ მხარდაჭერა 2 ოქტომბრის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, რათა დედაქალაქში შეკვნილი სიკეთეები თითეულ უბნამდე, თითეულ თბილისელამდე მივიტანოთ და არავის მივცეთ საშუალება, რომ თბილისის განვითარების ბედი სასწორზე დააყენოს. 2 ოქტომბრის არჩევნები. ჩემო მეგობრებო, 2 ოქტომბრის არჩევნები არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. ხვალ ჩვენმა თანამოქალაქეებმა უნდა გააკეთონ არჩევანი იმის შესახებ, თუ როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი გარემო, როგორ უნდა გაუმჯობესდეს ინფრასტრუქტურა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, როგორ უნდა გავამწვანოთ და გავალამაზოთ ჩვენი ქალაქი, როგორ უნდა ვიზრუნოთ უკეთ ერთმანეთზე. თუმცა ხვალინდელ არჩევნებს აქვს სერიოზული პოლიტიკური მნიშვნელობაც. ხვალ არჩევნებზე მოსვლით ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა დავიცვათ თბილისი და დავიცვათ საქართველო. ჯერა თბილისის არჩევანი იქნება განვითარება და აღმშენებლობა. თბილისის არჩევანი იქნება მეტი სიცოცხლე ყველა უბანში. გელოდებით არჩევნებზე. ხვალიდან ისევ ერთად უნდა ვიზრუნოთ თბილისზე და თბილისის განვითარებაზე. ზაფხულის კლავაც დამხატველო ცისრას ული.